სვაბოდაზე ვაბოლებ მაინც. აღარ შემეძლია რა. უკვე აუტანელია რა, აქაურობა აუტანელია რა უკვე რა. ცოტა წვრილი ხმით. გასაგებია. რა არის იცი? მოდი აქ. ბიჭო, შენ რო ამბობდი ისე ერთი რა მინდა კითხო. სამინისტროში ვიღაცა მყავს და ბიძა ჩემიო რაღაცა მინისტრის რაღაცა ისო რა შვება? რა არ მეხმარება თუ რა? რითი ერთი? ვერ ხედა რა ნომერი გამიჩნდა, შვიდები ვაფშე. შვიდი, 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 შვიდი. ვინ მოგცემს დღეს ხო? მაგ მოგავიქცე. მოდი აქ, მოდი აქ. მომისმენ, ხო იცი დღეს უეჭველი გავრბი ვართ რა. მერე? უეჭველი გავრბი ვართ, ხო იცი, ყველაფერი დაგეგმილი გვირაბით გავიქცევით. გვირაბით გავიქცევით და იქ გველოდება მოტოციკლეტები. ჩვენი რა ყველას. ვინც გავდივართ და მოტოციკლეტებით მოვხევ თავით. მოტოციკლეტზე ესე როგორ დავჯდე კაბიკო ხო? არა, როგორ ბაზარი არ არის რომ წამოვალ, მაგრამ პროსტო ვერ დავჯდები კაბით რა, უნდა ამეფრიალოს მერე კაბით ვარ, რას მეუბნები. შარვალი მაინც ჩამეცვამ ცოდნო და. მოგვეჭრა თავი. მოდი აქ. მაშინ რა ვქნათ იცი? ჩვენ წავალთ მოტოციკლეტებით. შენ ფეხით გამოგვეკიდე რა. ბიჭო, ქუსლებზე ვარ, ვერ დავბივარ, ხო იცი ქუსლებზე შენ კიდე. ვაფშე მოდი მაშინ რას გეტყვი იცი? კაროჩე, ჩვენ გავალთ, მოვხევთ მოტოციკლეტებით, შენ მიხვალ იქვე გაჩერებაზე. 69 ნომერი დაგხვდება მარშრუტკა. ერთი ადგილი იქნება თავისუფალი. დავდგები ფეხზე რა პრობლემაა? რა ფეხზე, კაცო, დაჯდები და მოხევს რა მარშრუტ. ბაზარი არ არის, ბაზარი არ არის. უეჭველი უნდა გავიპარო. დღეს უეჭველი ვიპარებით რა. აუ გაპარვაზე გამახსენდა ბიჭო, თამაზა რო გაიპარა გაიგე? ვა! აჰა, გაიპარა. საღოლთ, აზო. კი, კაცო, ჯიგრულად არის, მიყვარსო რა, რაც მთავარიაო და ვრჩებიო რა, კაროჩე. რა, მალადი, ხო, მალადი. და ჩემმა დაიმართლა არ გინდა არ გაიგიჟონ ახლა თავიო იქო რა. ბიჭო, ესე იგი მოდი ახლა. მენე რა არის, იცი, ასე არის მაგ გადანახული რა. როგორც კი გავალ სვაბოდაზე, ეგრევე ქალებში მე და ჩემი ძმაკაცი. მეც მინდა, თო, მეც წამოვალ. შენც გინდა? შენ რო რამე წვერს ხო გაიპარსავ ის? კი, თო, ნიკუშ, რაზე ეგრევე, თო, რაზეა? ხო და ბაზარი არა, ესე იგი მე ქალებში, გიგუშა შენ ერთად. და 50 ლარი 50 ლარი. ვინ არის ესა თო? კაროჩე წადი, თავი დამანებე, საერთოდ ნუ ასე მეღო ხელი, ასე მახო. ნუ მიყვერი. ნუ მიყვერი, მოვბრძანდი აქ. მე საერთოდ ხმას არ გახსნებ შენ ცხოვრებაში. წადი რა. ცხოვრებაში ხმას არ გახსნებ შენ. რა გინდა, რა საერთოდ ხმას არ გახსნებ ცხოვრებაში, დიახ. რა გინდა? შენ რაც იკატრებ მაგას არავინ არ იკატრებდა. რა ვიკატრებ? ვინ იყო? რა და ტელეფონით ვიყალატე? რა ტელეფონით გიყალატე? ვინ იყო? ვისი მესიჯები იყო ის? ვისგან მოგდის მესიჯები? ვინ იყო ის? ვინ იყო? ვის ალაპარაკებოდი? ვინ იყო და ის იყო? ხანუმა იყო ჩვენი სიყვარულის მხსნელი, ვინ იყო? ჩემი მეკითხება ვინ იყო? თავი დამანებე რა საერთოდ რა? პრაგულკაზე ვარ და ეს მაინც ემარგე რა, კამერაში არ ყოფნი ხარ. ვა, ვინ არის ესა? ნუ ჭაობ ბიჭო. მოდი შენ იარე წინ. რატო? მე მივვლი უკან. რატო უნდა ვიარო? ვიცი შენაირების ამბავი და იმიტომ. ბიჭო, კალათბურთი ვითამაშოთ რა. ბაზარი არ არის, ა? მეც ვითამაშებ. მოდი მე და შენ ვიყოთ. მე და შენ ვიყოთ. არ მინდა! მარტო ვიქნები მე და თქვენ იყავით ორი. კარგი, მსაჯი ვარ მაშინ მე. მსაჯი ვიქნები. დავაი. სუდია. წავიდა! წავიდა! დავაი, მომბეცე. წავიდა! მედე, მედე, მედე. ო წესების დარღვევა იყო. ე, ჩემ წესების დარღვევა. წესების დარღვევა იყო. წესების დარღვევა იყო, ესე არ შემოღვა. მე ხო პიტარა! სუდია პიტარა! სუდია პიტარა! რა თქვი? რა თქვი? სუდია პიტარა! ხო, ახალი ამბავი. წავიდა. წავიდა ითამაშე. ერთად თამაშობ. მე და შენა ვარ, მოდი, ეხლა მე ვთამაშობ. მე და შენა ვარ, მოდი. მოდი ვითამაშოთ. შენ რაღაც აცუნდრუკებული ხარ, ხო იცი? მოდი ვითამაშოთ. დავაი, მე ვიწყებ. მოდი. მიდი, მე კეტავ, მიდი. დავაი. მენდე. მოდი. ნიკუშ გამეხსენი შენ. მოდი მე კეტავ. მიდი, დაგედი. შენ დროს და გამეხსენი. წადი, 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 წადი. წადი რა მინდა? თავი დამანებე საერთოდ მეც კი გეუბნები. ვიხუმრე. რას გადამეკიდე, რა გინდა? ვიხუმრე ხუმრობა აღარ გესმის, ვიხუმრე რა. რა გინდა, რას გადამე, რა მოგეტონა ამისა რა სეფსი, ბიჭო? რა მოგეტონა? მე ყველაფერი მომწონს შენში. იცოდე რომ ყველაფერი მომწონს, შენი ლაპარაკის მანერაც კი მომწონს. რა მოგწონს? შენი ლაპარაკის შენი გემოვნება და შენი ყველაფერი. ვაი, შენ პატრონს იმედი. მედი ვინა ბიჭო, კაც ჩემი ლაპარაკის მანერა როგორ არ მოეწონოს, მაგრამ შენ მოგეწონება, იმიტომ რომ კაცი არა ხარ, კაცი. სისხლი არა გაქვს, ძარღვები კი არა გაქვს. მიუხედავად იმისა, რომ შეურაცხყოფას მაყენებ, მე ხელით მაინც ე ბიჭო, თამაშობ თუ არ თამაშობ? არ შეგეხება. გამომიგორე რა ერთი რა, მოდი რა გამომიგორე რა. დავაი, დავაი, აბა. მოდი. იგორებ იწყებ რა. ორი წავიდა. მოიცადე, მე ავიღებ. აუ. ამას ნახო რა რჩე. რა გინდა, რა გინდა, ბიჭო, რა გინდა, ნუ მიკეთებ ესეთ რაღაცეებს, გული მერევა იცი, ხო? რა, რა? გული მერევა ეგეთ რაღაცეებს. მოსულა თუ არა ხარ? აუ, ვინა ხარ? თავი დამანებე რა. ხაფან მიღალატე? სხვათა გიღალატე არა. აბა ჯერ არაფერი ქონია, არ შულა ხო არ რატო გერევა გული? თავი დამანებე მეთქი გეუბნები, ვინა ხარ? რას გადამეკიდე, რაღაცა პლიუსი მაინც გონდეს, მთელი მინუსი ხარ, მთელი ისა ხარ, რაღაცა უბედურება. პლიუსი გაინტერესებს ჩემი? დიახ. ძალიან დიდი პლიუსი, მაგრამ ძალიან ბევრი. რა გაქვს აბა ერთი რა? აქედან რომ გავალ, ორსართულიანი სახლი გველოდება. არ მინდა შენი ორსართულიანი სახლი, კაცო, რას ფხიმლავ ახლა, წადი რა. უზრუნველყოფა გველოდება სამსახურიდან. რა სამსახური? ხო, კარგია. 5000 დოლარი გველოდება ყოველთვიურად. მოიცა, მოიცა. როგორო? 5000 დოლარიანი სამსახური ყოველთვიურად. შენ დრო მაქვს რომ მოგიფიქრო? დაფიქრდი? დიახ. დრო ძალიან ბევრია ციხეში, ძალიან ბევრი. ბევრი დრო არა მაქვს, ცოტას ვიფიქრებ მე. ცოტას რატო იფიქრებ? დღეს მივდივარ. რა თქვი? როგორ? რა წამოროშა ამან? რა წამოროშა, რას ქვია მიდივარ? არაფერი და ყველაფერზე ვიპარები ძმაო, შენ ვი გეკითხება, ვინ დაგნიშნა ჩემ ატამანად ახლა? რა, იპარებით? ხო, ვიპარები. რა გინდა რა? რა გინდა? გადი რა! როგორ არ უნდა დამტოვო? არა. როგორ არ უნდა დამტოვო, სად მიდიხარ? სახლში წაგიყვან და თუ შენ დაგარეცხინებ. წადი ბიჭო, თავი დამანებე, აბა რა გინდა? ვერ არის ეს. რას უძულებ? მე სადაც ვერ წახვალ. ჯვრის ხო არ წაგიყვან, პ პ პ პ მისმინე? წადი რა თავი დამანებე. ვერსად ვერ წახვალ. რა? ვერ წახვალ ვერსად. რატო ვერ წავალ? იმიტომ რომ მე უკეთესი გეგმა მაქვს. რა გეგმა მაქვს? უკეთესი გეგმა მაქვს. ჩვენ ყველანი არა, მე და შენ ერთად გავიპარებით აქედან, როგორც მოგვიანებით. გეგმა რა რა მჯობარე? მაგრამ მანახე გეგმა. გეგმა მანახე, გეგმა. განახებ. სად არის გეგმა? მანახე. აქ ვერ განახებ. როგორ? აქ ვერ განახებ. რატო ვერ მანახე ეხლა მანახე მაინტერესებს. სხეულზე მაქვს. მერე რა მაინც მანახე სხეულზე გაქვს რა. გაიხადე მაისური და გამანახე. არა, მაისურზე არა. ეს აბა როდის უნდა მანახო, ვერ გავიგე, მე რო გეგმა. როდის? დიახ. როდის და დღეს 12 საათზე. ჩემ საწოლთან ამოხვალ. აი იმას ჩაიცვალ ოღონდ. აუ, წადი რა, წადი რა, თავი დამანებე. არა მეთქი ძმაო, სანქცია არ არის, თავი დამანებე. მოიცადე. მივდივარ მარტო მე. მივდივარ. მოიცადე, აი იმას არ მιμყავხარ, ერთი წუთი, ამას ჩაიცვალ. ხო. და გეგმას განახებ. არ მინდა შენი გეგმა. თავი დამანებე, მე მივდივარ და შენ გტოვებ აქ. ჩემი გეგმით წავალ მე თვითონ. მე წამოვალ მაშინ. არ წამოხვალ. წამოვალ. არ წამოხვალ. წამოვალ. არა. არ წამოხვალ. რამდენიც გინდა იყვირე და იცო, ოღონდ თუმადი ლაპარაკი, ეხლა ვიღაცამ არ გაიგო, თორე როქს მუცავ ამას სახეში ვერ არა. ან მარტო არ წახვალ, მარტო არ წახვალ შენ, ან მეც მოვდივარ შენთან ერთად. არა მე თუ არ და ყველაფერს ვიტყვი. თუმადი ლაპარაკი. ციხიდან იპარები. თუმადი ყოლი. ციხიდან იპარები. თუმადი ყოლი. ციხიდან იპარები. გადუმდი შენი. რა? გადუმდი! შენ ეხლა ამტკიცებ შენი შენი სექსუალური ორიენტაციიდან გამომდინარე ქმედებებიდან შენი სტატუსს და შენ იმას იარლიქს. ანუ რა, ანუ ისი თქმა. ანუ ის რომ ბოზი ხარ. ვინა ჩემი, ვინა ჩემი. შენ მომისმინე? ნუ სარგებლობ იმით რომ ხელით არ გეხები. თავი დამალე მე მეთქი გითხარი ეხლა. თორემ იცი რა შემიძლია. თავი დამალე მე მეთქი გეუბნები. იცი რა სითბოს მონიჭრება შემიძლია, არ შემიძლია, ხო ხვდები? სიტყვა და ისა მიდი რა კაცო რა. ძალიან კარგად მიყენია ეს გაზის გამათბობელი და იმით ვთმები. შენი ეხლა თმა ხუთი თუ არ გამათბო ეხლა. აუ, კაროჩე დამაწყდა ნერვები ექიმი მაინც იყოს ვიღაცა რომ რაღაცა იმას დავქნა რა. შენ ძამს ექიმი მომიყვანე რა. ექიმი გინდათ? დიახ, ექიმი მჭირდება მე. გამატანეთ, გამატანეთ. მოდი რა ექიმო მისველე რა. მჭირდება ექიმი. მე მჭირდება. პირველ რიგში მე მჭირდება, იმიტომ რომ გული მაქვს დაკოდილი. ჯერ ამას მიხედავ. მოკლედ თქვენ გულს მოვულის. გული მაქვს დაკოდილი. რა გნებავ? მოდიშმინე ექიმო. რა შეასახე? ენის აპარატი მაქვს დაზიანებული და უნდა მიმკურნალოთ. მოდი დავამუშავოთ ჯერ ენის აპარატი, თუ შეიძლება აბა. მოდი, ესე დადე. კერძოდ რას უჩივით? მოდი. რას უჩივით? არ მინდა ეს, არ მინდა, ხელი მომეცი. ხელი გნებ. ესე დამიდექი წინ, ასე დამიდექი. ხელი ნაზად დამიდე. ტანო, ტატანო. გუწნაწნა რო უთხროდ მარებო დიდ რო კნარებო ვერც ნაკნებო ვერც აკნარებო. წვანნო მიცნა წვანნო შემა ზარებო შემა ძაძნონება ბიბას გნასნა მილეოს ზარეს სინკიდის ნაცვლას მომიწადი სინკისა წარეს ვახი თოწყლეო გაუპურო და რაც ნარებო. დიდი მადლობა. დადი ბიჭო ვინა ხარ შენ თავი დამალები ვიღაცა ხარ თავი დამალები. დაწყნარდა. ძალიან კარგი იყო, ძალიან მხატვრული იყო ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა. აუ ვინა ხარ თავი დამალები არ გამეკარობ დახმარულია. არ როგორ შეიძლება თქვენ გაყვანო თუ შეიძლება გააშვებო. დახმარულია რა ხდება? არაფერი არ ხდება. რა ხდება აქ? მოეწყვეთ სულ ყველა. სულ ყველა მოეწყვეთ კედელთან. სულ ყველა. რა ამბავია? რა ამბავია მეთქი? ხო მართლა შენ შაბათს ქორწილში ხარ დაპატიჟებული? რას იზამ წახვალ? წახვალ? აუ, აუ, ვიცი რა. ბიჭო რა არის ის რესტორანში აკეთებს და უნდა აინტერესებს კაცს მიხვალ თუ არა ადგილებია ის კი არ არის იქ. ხო, კარგი, წავალ ხო. ანუ წახვალთ? წავალ. ესე იგი ორ კაცს ვეტყვი. ორი კაცი რატომ? მარტო გაგიშვა? მეორე, ხმა! საკანში აღმოვაჩინე აი ეს დანა. ჩემი კაი. ვისია ეს დანა? თავისი პირით თქვას, ვისია ეს დანა? კარგი, მე ვიტყვი. შენს საწოლში აღმოვაჩინე ეს დანა. ჩემი კაი. ვისია ეს დანა? შენს საწოლში. არ იტყვი? ვითვლი სამამდე. ერთი, ორი, ერთი წუთი. ჩემია. რა არის შენი? ჩემია ეგ დანა. რა არის შენი? ჩემია ეგ დანა. მიგზა იქით. ეგ ჩემი საწოლია. გამოდი აქეთ. აქეთ გამოიწიე. ჩემი საწოლია, ოღონდ გამოიწიე მეთქი აქეთ. ზურგით კედელთან ყველანი. ამ დანასთან ერთად კიდევ იქ იყო სხვა რაღაც. ნივთი. რა ნივთი? რაღაც ცოტა ასე ნივთი იყო, ცოტა მოგრძო ნივთი და აი რო დააჭერ ღილაკს ხელს ქანქარებს რაღაცნაირად. რა არის ეს? რისთვის გინდოდა ეს ნივთი? აა, გვირაბი გინდა ხო გათხარო? ამ ნივთით. გეკითხები? არა, სანიშნია, წიგნის სანიშნია უკვე. აა, სანიშნია ხო? სანიშნია წიგნის. სანიშნია, გამომხევი. გამომხევი მეთქი. ჩვენ დავბრუნდებით რა. გამომხევი მეთქი. თქვენ კედელი არ გააფუჭოთ. პატიმარი ნომერი 1672 გამოცხადდეს სასწრაფოდ ელექტროსკამთან. ბიჭო, კაროჩე კარგად ვიცი რა, ვინც გამიცვალის ეს დანა ვიცი სამიგდო ლოგისიც ვიცი ვიცი. ვინა? ვინა? იმა? ჩემი პასუხი ვიცოდი რა. უეჭველი ვიცით ამდენ. ბიჭო, დავაი. მერე პასუხი აქვს მოსათხრული. დავაი მერე, დავაი, რას ელოდე? რა, რას მიყურებ ბიჭო? ჰა? ვინ დაგიყურებს? შენ ვინ გეკითხება შენ თმაქო რა კაცო რა გეკითხება? ბიჭი, არ უნდა კოდები მოგეწონა ბიჭო? საყურეს მოგაძრობ და ბეჭზე მიგაძვრობ ბიჭო. ე შენ რა იყო იმის ბეჭები ხო არ ნახე უკვე? აცუნცულ დაადე მკერდზე თავი. მგელი უნდა იყო, მგელი. იკრუტუნე. კუკუში მგელი უნდა იყო. გაკრუტუნებ მე შენ კარგად, მოიცა? ე ბიჭი. ბიჭებს ნუ მედახი კუკუშამ ქვია და თუ გინდა კუნთაზია ძალიან აუცილებელ შემთხვევაში. აუ მიდი ეს ნახე რა მამაცია ე. მიდი კუკუშ მგელი უნდა იყო, ხო იცი? ცოტა დისტანცია დამიჭირე რა. ბიჭო გიყვარს? დისტანცია დამიჭირე. როგორი ურთიერთობა გაქვთ? კეთიერად ილაპარაკე ბიჭო. ე. ო, მიდი კუკუშ. ბიჭო, კუკუშა. ე ახმარე. ვა, კუკუშ, ვა, რა მოგივიდა ეს კუკუშ. დაწყნარდით ბატონებო რა. ეს ნახე ბიჭო. რა მოხდა? არაფერი რა. მაგარი კაცია ძა. რა მოხდა? კუკუშ რა დაგიმართა? რა დამაცდა და ის დამართა, ვერ ვინ დაარტყა? ვინ ატყეინა ჩემს კატუნას? ვინ ატყეინა რა ხდება მითხარით ეხლა რა ხდება აქ? აი რა. ვინ ატყეინა ჩემ კატუნას? რა ვიცი. შენ ატყენინა ჩემს კატუნას? ო, რა იყო ცუგა? რა თქვი? რა მიწოდე? რა ვიცი, ცუგა ცუნცულა რა ვიცი, რომელი მოგწონს ე? აბა ადექი და ეგ გაიმეორე ეგ სიტყვა. უფრო კარგად. ამე სხვაც ხო არ გავიმეორო ე? ჰა? სულ ეგა ხარ? ხო გითხარი ბიჭო დაგაშოკებ მეთქი, ხო გითხარი? ყველა გაჩუმდეს! ყველა გაჩუმდეს! გადი რა. შენც ხო არ გინდა? შენ მერე მოგივლი. აქ არავის ეგონოს რომ უწესრიგობა იქნება როდესმე. არავის ეგონოს. აქ ჩემი სახლია, ყველამ იცოდეს. როცა მე აქ მომიყვანეს, ჯერ კიდევ ახალგაზრდა ვიყავი. სულ სხვა მდგომარეობა იყო მაშინ. სრულიად გამოუცდელი ვიყავი. ცხოვრებისგან კიდევ ბევრი რაღაცის სწავლა მჭირდებოდა. მიუხედავად ბევრი სიძნელისა, მე გული მაღკინეს. მაგრამ მიუხედავად იმ სიძნელეებისა და იმ გულის ტკივილისა, მე აქ ბევრი რაღაც ვიპოვე. აქ ჩემი სახლია. ჩემი ოთახი მაქვს. ჩემი სამყარო მაქვს. და ჩემი სიყვარულიც აქ არის. ეხლა გაათრიე აქედან ეგ. არა ისე გაათრიე ეგ არაფრის მახნისი. ბიჭო, თქვენი სიყვარული და კროშკა. ნელა ნელა ზურგით გამიყვანე. ერთი 10 წუთი რო გაგაგრძელებინა შემიყვარდებოდი რა. ხელს ნუ მაღლებ მე. ხმას ნუ იმაღლებ, მადლობის მაგივრად რას მეუბნები. იცი შენ იცი ვის შეებრძოლე? იცი ვისთან ქონდა ჩხუბი? მე რო არ მოსულიყავი ცოცხალი აღარ იქნებოდი. იცი ვინ არის ეს? ვინ არის? იცი ვინ არის? ვინ არის? ვინ არის და შავი ბეღურების ბანდის წევრია. შავი ბეღურა არა ის და ეხლა თეთრი ჩიორა კიდე. ამ ციხეში უკვე სამი კაცი ყავთ მათ მოკლული. არა მე ვერავინ არაფერს ვერ მეოთხე შენ იქნებოდი. ჩემი სიყვარულის ადრე მათ შეეწირა. სამი თვე მაგის გამო რეანიმაციაში იწვე. დღეს კიდე გადამირჩა. შენ მადლობის მაგივრად კიდე რას მეუბნები? ვერავინ არაფერს ვერ მიზავს მეთქი გითხარი ეხლა და თავი დამანირე. ვერავინ არაფერს ვერ მიზავს მე. ესე იგი ვერაფერს ვერ გიზავს. ვერაფერს ვერ გიზავს, ვერ მიზავს ხო? ვერაფერს ვერ მიზავს. დიახაც. კაროჩე რა, დროა რა ბიჭებო რა. ნიკოშ, მიდი მიხედე საქმეს და წავედით. მოდი, მოდი რა. არსად არ წამწახვალ. არა ბიჭო, ეხლა შენ შეგეკითხებ. მიდი ბიჭო. არსად არ წახვალ. აი გავიგე. მიდი შენ გადი კაროჩე. შენს გამო მე რა გავაკეთე, რატო არ აფასებ ამას? რა გავაკეთე, რატო არ მიფასებ? რა უნდა? მიდი შენ გადი. შენს გამო მე კარცერში შეიძლება ჩავჯდე სამი კვირით. კარცერში არა იმაში კიდე კუპეში. შენს გამო შენ რომ ვიღაცამ გაწყენილოს. ჩემ კატუნას რომ ვიღაცამ აწყენილოს, ყველას თავებს დავაგლიჯავ. აი ესე დავაგლიჯავ და ეგ დავაწყობ ესე. ოღონდ ლამაზად მე უწესრიგობა არ მიყვარს. შენ კიდევ რით იცებ პასუხს? თავი დამანირე ეხლა. კაროჩე. ბიჭო, ნუ ჭამთ ყველა სიტყვაზე ერთ. კაბიანო კაცო, მომისმინე? ეხლა ნიკუშა გავა, ბადრაქს მოუყომარებს და ჩვენ ეგრევე როზე უნდა მოვხვიოთ, ხო ეგ? ასე როგორც მე. всё, ეგრევე. და შენ არ ჩაერიო, თორე რო გაგიქანებ, ხო? всё, აი სულ ე წხვიტავ ესე. წყვიტე. წყვიტავ და დაგშაგრავ იცოდე. დამჩაგრე. მιμტყიპავ. მიმტყიპე სწორედ ეგ მინდა, მიმტყიპე. იმას ვიტავ, იქ გაგაცნატვერებ. გამაცნატვერე, ოღონდ ეს კაბა ჩაივცვი. მე ესე მგონია გეხულები, გაგაცნატვერებ. გამაცნატვერე. გაგაცნატვერებ. გამაცნატვერე. სხვა სიტყვას გეუბნები არა. გაგაცნატვერებ. ვინ არის ესა კაცო ეს შეუგნებელი ვინ არის? შენგან ნებისმიერი ინოვაციური აზრი მისაღებია ჩემთვის. ინოვაციური არა, მაცნიური კიდე. თავი დამალე მე მეთქი გეუბნები და მე გავდივარ და ვშტო და შენ აქ რჩები და მე და შენ შორის ყველაფერი მთავრდება, არც არაფერი არ ყოფილა და რაღაც იქნება. კარგი მომისმინე. კარგი, წადი. წადი, ოღონდ და შენ პირდი რო დამელოდე. უეჭველი. შენ პირდი რო დამელოდები, დაიფიცე რო დამელოდები. გეფიცები. დაიფიცე. გეფიცები, კიდაგე ხელი და გეფიცები. დაიფიცე. გეფიცები. გულწრფელად დაიფიცე რო გეუბნები დაგელოდები, აი ესე რო გახვალ ეგრევე, მარჯვნივ სტოლბა არის და სტოლბასთან ესე ატუძული დაგელოდები და დაგელოდები და ვიქნები იქ. კალაბარკა მოყვეთ. ანუ დამელოდები. ხო, დაგელოდები, იმიტომ რომ რო გამოხვალ, ხო? აი ეგ რო წამოწავ ეგრევე. რაც რა გამამტარე და გამაცამტვერე. ხო, წავედით? ნიკუშა სად არის? წავედით, ნიკუშ? წავედით? წავედი, დროზე! შენი ქუსლებზე ვერ დავდივარ, გუგუშ! ვერ დავდივარ ქუსლებით, ხო იცი, აი მოდი. აი მე მაგ. სად მიდიხარ? სად მიდიხარ? მოიცა კარები არ ჩაკეტო, სად მიდიხარ? სად წაიყვანე? კარები გამიღე. გამიღე კარები. გამოვანგრევ ყველაფერს დავაგრევ, დავანგრევ. კარები როგორ იღება? კარები საიდან იღება? მითხარი კარები საიდან იღება, თორე უარეს დღეში ჩაგაგდებ, ვიდრე გუგუშა ჩამიგდია. ხო იცი შენც მომწონხარ. კარები როგორ იღება?